ექსკლუზიური კადრი გადაღების ადგილიდან, რომიდან, რომში დაიწყო გადაღებები, მოგეხსენებათ უკვე ვთქვი და ბევრმა იცით პრინციპში გავასაჯაროეთ ეს ამბავი. და გადავიდეთ კიდევ ერთი მესამე ექსკლუზიური კადრი, სრულიად ჩვენი გამომწერებისთვის, თუ გამომწერი არ ხარ, პრინციპში ძალიან ბევრი ხართ, ვინც არ ხართ ჩვენი გამომწერი, მაგრამ გვიყურებთ, გამოიწერეთ. გადავიდეთ მოკლედ მესამე კადრი, რომელიც არის რაღაცნაირი რომის ქუჩებში პატარა ტაშფანდური და ქეიფი და ცეკვა და თამაში და მთელი ამბები, რომელიც არის ამ ვიდეოში. წავიდა. ეს კადრი არის ბოლო მომენტში თუ დააკვირდით, ჩანს ქუჩა და ადგილი, სადაც არის ეს კადრი გადაღებული და ჩვენი ვლოგები და ვიდეოები თუ გაქვთ ნანახი, ჩვენ ხშირად ვაწყდებოდით და ვეძებდით ადგილებს, სადაც უშუალოდ არის ცხელი ძაღლი გადაღებული. მოვიარეთ ფოთი, მოვიარეთ ბათუმი, მოვიარეთ გონიო, მოვიარეთ სარფი და მოვიარეთ თბილისის თითქმის ყველა ქუჩა, სადაც ცხელი ძაღლი არის გადაღებული და ერთი იდეა გამიჩნდა, რომ რომში როდესაც მოხვდები და დარწმუნებული ვარ, კიდევ ერთხელ მოხვდები, ერთხელ ვარ უკვე ნამყოფი, აუცილებლად ამ ადგილს გაჩვენებთ, იმიტომ რომ პატარა მონაკვეთში ჩანს, რომ კოლიზეუმთან არის გადაღებული ეს ყველაფერი და მივადგებით მაგ ადგილს აუცილებლად, როცა რომში ჩავალ.